ვარ როზეტა მოსიძე. მუშაობ ეწერფერდის საბავშვო ბაღში, ნომერ 2-ში. წარმოადგენ ჭალის თემს. ვარ გაეროს ქალთა გაერთიანების ორგანიზაციის წარმომადგენლები ფონდ ნეფასთან ერთად. შენობაში გვაქვს ბაღიც, გვაქვს დაწყებითი სკოლა. კიდე ამ ჩვენ შენობას, როგორც იცით, მიეცა ტოლვილებსაც. ველოდებით ახალ შენობას, იმიტომ რომ აი აქ ჩვენს ახლო დარი აშენებული მაღალი ძაბვის ზანძა. ხო და თუ დაამტკიცა ექსპერტმა და თუ იქნა გადაწყვეტილება, რომ უნდა გადაიტანონ ჩვენი შენობა, იქნება ალბათ მალე ეს. ვინც მოხვდა ამ ანძის ახლო-მახლო ფარგლებში, ვისაც მისცეს თანხები და აწყობდათ ეს თანხები, გადავიდნენ საცხოვრებლად სხვა ადგილას. მე აქ ვცხოვრობ, აქ დავიბადე, აქ ეს მიწა და თავიდან ვარ აქანე, ხო? და იმიტომ ჩემი საფუძველი აქედან როა და სხვაგან რო გადავიდე, ამ საფუძველს ხო ვერ წავიღებ, ამ სახლს ვერ წავიღებ ვერაფერი და იმის შესაბამის თანხებს არ მისცეს, არ დააღმაყოფილეს ამ ელექტროკომპანიებმა და იმიტომ მიდიოდა ძალიან დიდი ბრძოლა, რა ვიცი, რა და სად რა, ვის არ მიმართეს, მაგრამ არ არიან რამდენიმე ოჯახი არ არის დაკმაყოფილებული. პირველ რიგში ჩვენ გვინდა გზა, რომ მიხვიდე ყველგან, სუდად რო გახდე, ხო უნდა გაგიყვანოს ვიღაცა, ხო უნდა მოვიდეს სასწრაფო, ხო რაღაცა პირველი დახმარების ნივთები არ გინდა, საჭმელი, სასმელი, რაღაცა, ხო უნდა გავიდეთ სადღაც. ჩვენ ვართ უბანი, არ ვართ ქალაქთან გვაშორებს 7 კილომეტრი. ჯვარი არის ჩვენი ქალაქი, რაიონი მით უმეტეს 20 კილომეტრია რაიონამდე. მე ვარ ბაღში, ვმუშაობ და მყავს ბავშვები ისეთი, რომ რომელსაც პამპერსი უკეთია, რომელიც ხომ და გადავაგდო ეს სადღაც, რომ არ ველოდო, მთელი დღე არ მოუგროვო და მშობელს არ გავატანო, შეიძლება წაიღე და გადაყარე სადღაც. ესეთებიც არის. და ამის გატანა გვიწევს თვითონ თანამშრომლებს. ვაგროვებთ პარკებში და მე რო გავდივართ ჯვარში, იქ უნდა ჩავყაროს სანაგვე ურნეში, იმიტომ რომ ახლო მახლო არსად არ არის. არც მაღაზია გვაქვს, არც სამედიცინო პუნქტი გვაქვს. ჰქონდა ერთ დროს ბიბლიოთეკა, ძალიან კარგი. თუ ვეღაცას ყავს ორსული და უჟვათან, ისეთი ავამტყოფი, რომ აი ვერ დავიკავებ, ხო? უნდა გაიყვანოს ჯვარში და იქ უნდა ყავდეს ვინმე ნათესავთან, აი ესეთი ისენი კიდევ გვაქვს მომენტები. თუ მოთოვა, ვერაფერი ვერ მოვა ჩვენთან. ინტერნეტის ქსელები თითქმის უმრავლესობას აქვს, აი თვითონ შეძენილი თუ არ არის, ჩვენთან არ არის ისეთი, რომ რაღაცა ყველას აქვს თავისი ინტერნეტი უდგას. აი ახლა ბავშვები ხო პანდემიის დროს ყველა ჩაიკეტა სახლებში, არ იყო სკოლა, არ იყო ბაღი და ყველა სწავლობდა ონლაინ. და ეს რომ გადაიტვირთა ეს სილქნეთები, ეს ისენი საერთოდ ვერც სწავლობდნენ ბავშვები, ვერც ვერაფერს იზავდი. ჩვენი სოფელი ეწერფერდი არის თითქმის 4 კილომეტრში. 2008-ში თქვენ თუ ხო გახსოვთ, რომ იყო ისეთი მომენტი იყო, რომ ჩვენ სოფელში ტანკები დადიოდა ყველაფერი, მაგრამ ნუ კი ვიყავით აი შიშის ქვეშ, რამ кайხანი რა, მაგრამ მე დაალაგდა და გავიდნენ. ბავშვებს ჰქონდათ დაფინანსება, საზღვრის პირაზონის დაფინანსება, მაგრამ შარშან ეს დაფინანსება არ ვიცით რატომღაც მოგვეხსნა. და რატო მოგვეხსნა, ისეც ვერ გვიხსნიდნენ, რომ არ ეკუთნით. თუ ჯარი იდგა და შიშის ქვეშ ვიყავით, ბავშვები გავხიზნეთ რაღაცა, მაშინ რატო ვიყავით საზღვისპირა ზონა? და ახლა რატო არ ვართ? დასაქმება აქ ჩვენთან არაფერი არ არის. აი, არის ბაღი, არის სკოლა. ვсё, მეტი არაფერი არა. უნდა სადმე თუ იმუშავო, უნდა წახვიდე ან ზუგდიდში, ან თბილისში, ან ქუთაისში, ან დიდ ქალაქებში სადმე დასაქმდე. ბევრი ახალგაზრდობა არის წასული დიდ ქალაქებში, რომ რაღაც თავის თავს მიხედოს. ჩვენთან არ არის, ჩვენ სოფელში არა, მაგრამ აი ფახულანი არის, ჩვენი გვერდით მდებარე სოფელი. იქ არის თხილის ქარხანა და აი იმ სეზონზე, როცა თხილი არის, იმ სეზონზე მუშაობს ქალები, უფრო მეტად ქალები რა დასაქმებული არიან. არის ხეთყე კიდო არის, მაგრამ ეს სვანეთშია. მუშაობენ და იქეთ მიდიან კაცები. რო იქ რაღაცა კაპიკი მოიტანონ. ადამიანი იტყვის, რომ სოფელში ცხოვრობ და როგორ არ აგაქვს ეს. სოფელში რო ცხოვრობ, ამას ყველაფერს შრომა უნდა. ყველა შრომობს, მაგრამ ისეა მიწა იმ დონემდეა უკვე გამოფიტული, რომ არაფერი თითქმის არ მოდის რა და გვაქვს სეზონური შემოსავალი არის ჩვენი სოფლისი, აი თითქმის ახლო მდებარე სოფლებისი თხილი. ბაღში ყავს ამჟამად ყავს 18 ბავშვი და თანამშრომლები ვართ 6. სიხარულით მოყავს ბავშვები ბაღში, უხარიათ ბავშვებსაც, რა ქვია, თამაშობენ,
რაღაც ლექსი თავის თავად რაღაც, მაგრამ ახლა ამჟამად აი ამ პანდემიის დროს აგვიგრძალეს დღესასწაულები. მქონდა ეგ საქანელა სოკოს ავიდგიდო რაღაცა, მაგრამ ეს ყველაფერი დაძველდა, ყველაფერი უკვე გავიდა რა ხმარებიდან. ბევრი ადგილი ვიცი, სადაც აი დიდად კარგი სოფელი იყო, არაჩვეულებრივი იყო და მე ნელ-ნელა და ხალხმა დაივიწყა ის სოფელი. საერთოდ ერთი და აჰა ორი და სამი კაცი დარჩა. ისე არ მინდა ჩვენთან კიდევ ბევრია წასული, მაგრამ თუ სოფელი აშენდა, ნელ-ნელა დაბრუნდებიან და მაგ იმედი რომ ჩვენც ვიქნებით კარგად და ეს ერთი სული გვაქვს, რომ ეს პანდემია თუ ეს კორონა, რაგვი ამ დაავადებას ამ COVID-19-ს მალე მოვიშორებთ რა და მაშინ უკვე უკეთესად ვიმუშავებთ, უკეთესად ხალხს ხალისიც მიეცემა სიცოცხლისი. და მაქ იმედი რომ ეს ყველაფერი დალაგდება.